ის მოხდა, რასაც ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი. რაღაცეები წარმომედგინა, რომ ესე იქნებოდა, მაგრამ პირიქით მოხდა რა, მაგრამ ეს ის შემთხვევაა, რომ არც მიფიქრია და პირიქით სულ ვამბობდი, რომ ეხა ბევრ ლაპარაკს ჯობია რომ განახოთ რა არის და მერე გავაგზავნოთ. წამოავხადოთ ეხა ყველაფერს ფარდა. ნუ ვიცი რომ ბევრი არ ელოდებოდით და დრიფტზე ვინც მიყურებთ, ვერასდროს ვერ წარმოიდგენდით, როგორც მე ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი, რომ ეს სიგზე დავჯდებოდი და თან მოდი JZ-ზე. კალანდიამ გვესროლა ესე JZ-ი და ეხა გვაქვს შანსი რომ შევადაროთ. ანუ ისე არ უნდა მოკვდე, რომ ერთ ძრავს მიაკვდე. LS-ი ვიცი რამდენად მაგარია. ეხა გავტესტავ JZ-ს, თან იაპონურ მანქანას და უფრო მეცოდინება რამდენად მაგარია LS-ი და BMW. შენ გაჩერდი? არა. მაინტერესებს, იმიტომ რომ ახალი გამოცდილებაა.